მოსე ააგებს კიდობანს, ის მთლიანად მოოქროვილი არის და კიდობნის თავთ გვერდებზე და დაიდგმება ქერუბიმთა გამოხატულება, რომელიც ერთი ფთა ზევით არის მიმართული ზეცისკენ, მეორე ფთით კი ისინი კიდობანს ფარავენ და ამათი სახეები ერთმანეთს უყურებენ და ამავდროულად კიდობანს დასქერიან ზევიდან. Da istoret ეს პირველი ხატება არის. Ოდესაც ადამიანი გამოხატავს სულიერი სამყარო გამოაქვს მატერიაში და ამიტომ ეს თვითონ ეს გამოხატულებაც მნიშვნელოვანი არის, რადგან ბევრი არის რელიგიური მიმდინარეობა, რომელიც ებრძვის თქვა და უმტკიცებს და ეწინააღმდეგება ქრისტიანობას, თუ არ უნდა მომხდარიყო თქვა ხატების გამოხატვა, რადგან არ შეიძლება რომ ღვთაება ან სულიერი სამყარო მატერიალურ სფეროში გამოიხატოს. თუმცა როგორც ხედავთ, თავად ღვთისგანვე არის სწორედ მიცემული მოსესთვის, რადგან მოსე თავის ნებით არაფერს არ აკეთებდა, სწორედ მან დაავალა რომ გამოეხატა ასეთი სახით ქერუბიმ სულიერი სამყარო და ეს საწყისი ძლევა სწორედ შემდგომშიც რომ განვითარდეს ასეთი სახის კულტურა, ასეთი სახის განვითარება ადამიანში, რათა მან შეძლო და სულიერი სამყარო მატერიაში გამოიტანოს და აჩვენოს. Thank you.
ესენი არიან ისრაელის შენიღმერთები, რომლებმაც ეგვიპტიდან გამოგიყვანეს და იწყეს მსხვერპლშეწირვა. შემდეგ შემოუსხნენ სადღესასწაულოს უფრას. მთელი დღე გაისმოდა საყვირისა და სხვა საკრავების ხმები. კაცები, ქალები და ბავშვები დაუღალავად ცეკვავდნენ და გალობდნენ კერპის გარშემო. ხოლოდ ლევიტელები იდგნენ განზე და დამწუხრებულნი შესქეროდნენ ხრეობის მონაწილეებს. ასე ქარაფშუტულად რომ განუდგნენ უფალს და კვლავ იწყეს კერპთაყვანის მცემლობა. სწორედ ამ დროს გადასცა სინას მთაზე ღმერთმა მოსეს ფილაქნები სიტყვებით ძირჩადი, რადგან გაიყვნა შენი ხალხი, რომელიც ეგვიპტიდან გამოვიყვანე. მოსემ შორიდან გაიგონა ღრეობის ჯეჯოხეთური ხმები, რისხვით აღინთო. ხელიდან გააგდო ფიქალები და მიამსხვრია მთის ძირს. მერე ოქროს ხბოც ნამსხვრევებად აქცია და წყალში მიმოაბნია მისი ნაფშვანები. ისრაელებს კი უბრძანა ამ წყლის დალევა. შეცბუნებულ აარონს მკაცრ საყვედურს დასჯერდა. ლევიტელებს კი უბრძანა. ასე ამბობს უფალი, ისრაელის ღმერთი. მახვილი მოისრიბოს ყველა. მოიარეთ ბანაკი ჭიშკრიდან ჭიშკრამდე და მოკალით ძმამძმა, მეგობარმა მეგობარი, ნათესავმა ნათესავი. იმ დღეს დაახლოებით 3000 კაცი მოიკლა. ასე დაისაჯნენ ებრაელები კერპთაყვანის მცემლობისთვის.